მეგობრებო, ცოტა ხნის წინ გავიღვიძე, ძალიან კარგად მეძინა და ძალიან კარგი ხასიათიც გავიღვიძე და რაღაცნაირად მომინდა რომ დღეს გადამეღო YouTube-ის ვიდეო. საერთოდ არ მქონდა დაგეგმილი და უბრალოდ ხლა ვიღე ტელეფონი ხელში და მეთქი გადავიღებ. არაფერი არ მაქვს ისეთი მნიშვნელოვანი დღეს დაგეგმილი. მაგრამ გადავწყვიტე რომ არაფრის დაგეგმვა არ მინდა YouTube-ისთვის. აი როცა მექნება ხოლმე სურვილი და განწყობა და რაღაცნაირი ვაიბი რომ YouTube-ი უნდა გადავიღო, უნდა გადავიღო. სხვანაირად ვერ დავუბრუნდები YouTube-ს აქტიურად და ისედაც რაღაცების დადგმა და დაგეგმვა არ მჭირდება, იმიტომ რომ ვლოგები არ ძირითადად და ჩემი ყოველდღიური ცხოვრება. გუშინ დღეს არის კვირა დღე, შესაბამისად გუშინ იყო აქცია და ძალიან კარგი ხასიათი გავიღვიძე ზუსტად ამ აქციის გამო. ანუ ამ აქციის ყურებაში ჩამეძინა და დილითაც რა გავიღვიძე, ვიყურები და ეგულისით ბოდი და სიყვარულით მივსება 200,000 ადამიანი იყო და აი ძალიან გამიხარდა ეს ერთობა რო დავინახე და იმედია რომ ყველაფერი იმშვიდობიანი და კარგად დამთავრდება. მოკლედ ახლა დღეს რას ვაპირებდი? ძირითადად სახლში უნდა ვიყო. რაღაც ახალი პროდუქტები მოგვსდათ და გათვალიერებინებთ, ზოგი საჩუქარია, ზოგი ის. საჭმელი უნდა მოვამზადო კიდევ და საღამოს თორმეტე დამბრუნდა რომ კაფეში გავიდეთო. მანამდე რაღაც საქმე აქვს და იმედი იმ საქმეს არ გადაყვება და მართლა გავალთ კაფეში. და რა ვიცი, დანარჩენი დრო ერთად გავატაროთ. დღეს ცოტა მოღრუბლული ამინდია, მაგრამ შიგადაში გიჭირდება მზე. და გვათბობს, იმედია მზის ჩასვლის დროს დაგვენახება კარგად. ამასობაში მე მოგს ახალი სარკე. მიხეთ. და ახალი ფერდა ჟალუზები. ეს მაინც დავტოვე, იმიტომ რომ ის ძალიან აბნელებს და თუ ოდნავ მომინდება რომ იმზე ძალიან არ კაშკაშებდეს, ამას ჩამოვაფარებ ხოლმე. და აი ამ კუთხისთვის მოგს დაგეგმილი რაღაც საოცრება და მე რამდენიმე დღეში ერთად ვნახავთ. ბოლო ვიდეო რაც დავდე, რამდენი ხანი გავიდა აღარ მახსოვს, მაგრამ მოსობაში მუცელი უკვე ძალიან გამიზარდა. დღითი დღე იზრდება. დღის პირველ ნახევარში ძალიან უბუქად გრძნობ ხოლმე თავს, მაგრამ აი დღის მეორე ნახევარში უკვე ისეთი დამწიმებული ვარ, იმიტომ რომ როგჭამეს კუჭიც რო იფსება, უკვე ჯდომაც კი მიჭირს. მაგრამ დილით კარგად ვარ. წავედით ახლა ყავა გავიკეთოთ. მართალია დღეს არ ცხელოდით, მაგრამ უკვე სიყვავაზე გადავედი. ახლა უნდა გავაკეთო შოკოლადის კრეპები. ცომი უკვე გამზადებული მაქვს, გუშინ ღამე გავაკეთე და ცოტა დამრჩა. ორი კრეპი გამოვა ჩემთვის თორნიკესთვის. და რეცეპტად საოცრებად გაგიზიაროთ. ძალიან მარტივია და ძალიან კიმრიელი. დავათვალიეროთ და მე სახლი დავალაგოთ. პირველი არის Beauty Recipe-სგან, ძალიან ბევრი პროდუქტი მაქვს Beauty Recipe-სგან, აი ფაქტობრივად ქართულ Sephora-ს ვეძახი. მართლა რაც კი Sephora-ში არის ესეთი ლუქს ბრენდი, ყველაფერი აქვთ. Instagram-ზე შეგიძლიათ ნახოთ მათი გვერდი და თან ძალიან კარგ ფასად. მოდით ახლა ნახოთ. აქ რა არის? ნუ გახსნილი მოგ და ზოგიერთი უკვე დატესტილიც, მაგრამ დაგათვალიერებინებით. პირველი არის Charlotte Tilbury-ის ტუჩის სეტი, რომელიც რა თქმა უნდა უკვე გავხსენი. აქ არის 4 პროდუქტი: Pillow Talk-ის ტუჩსაცხი, გლოსი, ფანქარი და ჰაილაითერი. რომელიც აქ ძალიან ისეთი მდგრადი ფერი. მოხეთ. ძალიან კარგია. ესეც ფანქარი. ფილოთოკ არის შავტას ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფერი.
და ესიც highlighter. შემდეგ არის Sol de Janeiro-ს ტანის კრემი და შხაპის გელი. ეხლა ტანის კრემებზე ვარ, ესე თქვია, ორ მაგად და სამ მაგად შეყვარებული, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობ კარგად ავიტენიანო კანი, რომ არ გამიჩნდეს სტრიები და ძალიან ძალიან მომეწონა ამის სურნელი. აქამდე Sol de Janeiro-ს მხოლოდ ყვითელი სერია მქონდა, რომელსაც ძალიან ძალიან კბილი სურნი აქვს და ამას აქვს შედარებით light სურნი, უფრო ყვავილების ხილის არომატი მოდის ჩემთვის. და გაზაფხული ზაფხულისთვის ფიქრობ უფრო შესაძლებელია. ეს უკვე დავდეს და გუშინ ღამე. ეს შეიძლება დამიტესტავს. ეხლა თუნდაც ავისო აუცილებლად ხაპის მერე კარგად ვიტამინები ხოლმე კანს. შემდეგი არის ფენთის Diamond Bomb, რომელიც ალბათ ყველა მიცით. ძალიან მეყვარს ეს პროდუქტი, უკვე მესამე შეხსნი. არის highlighter-ი, ხომ და აქვს ბრწყინვალება, აი ფერი თვითონ არ აქვს ამ პროდუქტს. მაგრამ აქვს მარტო ბრწყინვალება და აი ღამის განათებაზე ჩემს განსაკუთრებით და highlighter-ის და blush-ის თავზების მომხოლმე და მე ბრიშღვიალებ. შემდეგ არის Sol-ის ტანის ზეთი ბრწყინვალებით, ესეც ნახეთ. და ეხლა სეზონზე ესეც ძალიან კარგი იქნება. და ბოლო პროდუქტი არის Huda Beauty-ს ახალი glossy, ეს ფერი არის Sugar Baby, რომელიც არის ძალიან ლამაზი ვარდისფერი. დავდესტოთ ხელზე და მე მაკიაჟს რო გავიკეთებ, რომელიმე წავისვან ან ამას ან Charlotte-ს. შემდეგი საჩუქარი არის Estée Lauder-ისგან, რამდენიმე დღის წინ იყო ივენთი და იქ გადმოგვცეს საჩუქრად. ძალიან მოყვარს ეს ტელაუდერი, გეწოდინებათ, განსაკუთრებით მოთი ტონალურები და ორი ფერი მაჩუქეს. ეს არის 3N1 და 2N1. ჯერ არ დამიტესტოს არც ერთი და შეხოთ დღეს ვაპირებ და ტესტვას. და ნახოთ, როგორი ფერი უფრო კარგად დაჭდება. ნუ ვფიქრობ უფრო ეს. იმიტომ ეს ცოტა მუქია. მაგრამ ხშირად ვურებ ხოლმე ერთმანეთში, თან ახლა ზაფხული მოდის, ცოტა რუჩსაც მივიღებ და ესეც კარგად გამომადგება. ძალიან ძალიან მეყვარს. ეს ტონალური არის სუპერ. ასევე მაჩუქეს ესტეს კრემი. კრემი არასდროს არ მქონია, შრატი მოქვს ესტესი და ძალიან მომწონს და დარწმუნებული ვარ, კრემიც არაჩვეულებრივი იქნება. თუმცა ამასაც ტესტავ. შეგუთვა აქვს ძალიან ისეთი luxury და საკმაოდ ისეთი სქელი და ინტენსიური ჩანს. მე მშრალი კანი მაქვს და ესტეს სანამისო ხოლმე ძალიან სუპერ ვიტამინები კანს რომ კარგად დამაჭდეს. და ბოლო პროდუქტი არის ტუში. ესეც არ დამიტესტავს. ამასაც დღეს ნახავ. ეხლა ქაურობას მივალაგებ, მივხედავ, რომ ქაოსი არ მქონდეს თავში და მე დავიწყებ ვიდეოს გადაღებას. ცალკები ხოლმე, ვცდილობ რომ მაშინვე მოვწესრიგდე და არ ვიყო აი ხალათში. მთელი ღრო ხალათში არიან ხოლმე, მე არ შემიძლია, იმიტომ რომ რაღაცნაირად მოშვებული ვარ და არ ვარ მოტივირებული და საქმესაც ვერ ვაკეთებ. ამიტომ როგორც კი ვდგები, ეგრევე. შეძლებს დაგვარეთ მოწესრიგდები, საქმის დასასვენებს ჩავიცვა. სახსაც ვცდილობ რომ ხელი შევავლო ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ თუ არეულია, რადგან სახლიდან მიწევს მუშაობა, ვერ კონცენტრირდები ხოლმე მე ვიდეოებზე. და აი ყველაფერი როცა თავის ადგილზეა, მე უკვე კარგად ვმუშაობ და ეხლაც ეგრე მოვიქცევი, ჯერ დავალაგოთ სახლი და მე TikTok-ისთვის მინდა რომ გადავიღო აი ეს ტესზე ვიდეო და დაალაგების მე ვიზა მოგეს. თუმცა მანამდე წავისვით კრემი ჩემს ხიუცაზე, რომელიც მართლა თვითი დღე უფრო და უფრო იზრდება და ბევრი დატენიანება სჭირდება. თან მაქვს მიტრეკილება სტრიებისკენ. კერძე უკვე მაქვს სტრიები, რომელიც გამიჩნდა დაახლოებით მე 11 თუ 10 კლასში და არ მაქვს იმედი, რომ საერთოდ არ გამიჩნდება, მაგრამ იმედი მაქვს აი ესეთი კარგი დატენიანებით შევამცირე მაინც. და კრემის შემდეგ ყოველთვის ვიმატებ ხოლმე ზეთსაც, რომ ელასტიკურად დაატენიანოს კიდეც და პლუს ელასტიურობას მიენიჭას კანს. რამდენიმე ფავორიტი ზეთი მაქვს. ეს არის ზელინსკი და როზენის ვანილის, რომელსაც აქვს საოცარი სურნელი.
ეს არის ლოქსიტანის ნუში ისეთი, რომელიც როგორც ხედავთ უკვე გამოცალე, უკვე მეორე ბოთლი. ეხლა დღეს უნდა წავისვა ათელოჯის მწვანე ჩაის ხის ექსტრაქტზე დამზადებული ისეთი, რომელსაც ნახეთ. ფოთლებიც კი აქვს შეფუთვაში, ძალიან კარგად ატენიანებს. კიდე ძალიან მიყვარს ალკოლოჟის ისეთი, მაგრამ ისიც გამითავდა. ესეთები რა თქმა უნდა სვა იმდენს ვიყენე. აი ესეთი ამოსაღები აქვს და ვიწვეთებ ხოლმე პირდაპირ. ძალიან კომფორტულია. და აუცილებლად დილა საღამოს. დილის შხაპის შემდეგ და საღამოს შხაპის შემდეგ აუცილებლად ვისმოსებს. როკანმა ვერ მოასწროს გამოშრობა. Ну, განსაკუთრებით ბოლო თვეებში ის ხოლმე ძალიან ზრდამოცელმა ნაყოფმა. და შესაბამისად, აი ეხლა უფრო უნდა ვიყო ფრთხილად. ეხლა ვარ უკვე მე-6 წრეში. და კიდე კარგად გამიბერები. ჩი მხოლოდ იატაკი დარჩა და მაგას შემცნაცვლად რობოტი გააკეთებს. მოკლედ როგორც იცით, მაქვს დაისონის მტვერსასრუტი, მაგრამ აუცილებლად მისაჭიროებოდა რობოტი მტვერსასრუტიც, იმიტომ რომ ამ სახლში იატაკი არის 170 კვადრატული და დაახლოებით 50 წუთი მაინც მჭირდება, რომ მთლიანი სახლი კარგად ანუ აღიღო მტვერი, გამოაპრიალო და ძალიან ვიღლები ხოლმე. ამიტომ მოვიყვანეთ სახლში რობოტი მტვერსასრუტი, გაჩვენებთ ახლა. აი ეს მიდიეს რობოტი მტვერსასრუტი, რომელიც არის ბოლოთაობის, აქვს თავისი ასე ვთქვათ კონტეინერი, სადაც ცლის მტვერს, ჭუჭს და ძალიან კარგად უმკლავდება სახლის დასუფთავებას. და ახლა გავუშვოთ. აპლიკაციაც აქვს, რომელიც თორნიკეს აქვს, ჯერ მე არ გადმომიწერია, ამიტომ მე აქედან ჩავრთო. წ
წამოვა და მთელ სახლს დაასუფთავებს. ჩვენ მანამდე სხვა რამე გავაკეთოთ. პაბლო ჯერ ვერ ეგუება, მე მგონი ძალიან არ სიამოვნებს ვიღაცა რო დაძრწის სახლში, მაგრამ რას ვიზობ პაბლო? რობოტი მტერ სასრუტი და ჭურჭლის სარეცხი მანქანა არის, აი არ ვიცი რა, ყველაზე ყველაზე დიდი დამხმარე სახლში, მთლიანად სამხედრო სახლში. ეხლა ანუ ფაქტობრივად დრო არ დამიხარჯავს ჭურჭლის დარიცხვაში, ირეცხება თავისთვის. იატაკზეც დროს არ დავხარჯავ. მხოლოდ დალაგებაში და დაორგანიზებაში მეხარჯება ხოლმე დრო და ძალიან მალე ვალაგებ სახლს. ხათი შორის ძალიან ბევრი მეუბნებოდა აქ რო გადმოვდიოდით, რომ აი მე მაგ სახლს როგორ დაალაგებ და ასე შემდეგ. მე ვიცოდი რომ არ გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ დიდი სახლის დალაგება მგონია უფრო მარტივი. ყველაფერს თავისი ადგილი აქვს და არც ეთყობა აი არევა ესე მარტივად როგორც პატარა სახლს. მე წინა სახლში ყავას რომ მოვადვიღებდი უკვე არეული იყო მთელი სახლი და ძალიან გვიჭირდა ხოლმე სულ წესრიგის შენერჩუნება, იმიტომ რომ ბევრი ნივთი რო აქვს და პატარა სახლი როა და ყველაფერი ერთმანეთზე როდევს უფრო ქაოსი ეთყობა და აქ არა სხვათაშორის იქ ყოველდღე უნდა მელაგებინა აუცილებლად. აქ ორ დღეში ერთხელაც დავალაგო, ძალიან კარგად იტანს რა, ასე ვთქვათ, მით უმეტეს ტყერს ყოველდღე უმტერს იღებს ტყერსას რუტი და ნუ ჯორჯელი თავისთავად ირეცხება და მეკით რაღაცები მოკლეთ რა, საერთოდ მიჭის პირიქით დავისვენე სიმახლე რო გითხრათ. ეხლა სარეცხე უნდა გავფინო, მერე ვისადილებ და მე დავიწყებ ვიდეოების გადაღებას. თქვენთვის არ მიჩვენებია ჩვენი ახალი ტელევიზორი, რომელიც ნამდვილად აკლდა აქაურობას. მთელი დღე თითქმის ვატარებთ სამზარეულოში და ძალიან გჭირდებოდა ტელევიზორი. ხო და შევიძინეთ. წესით უნდა დაგვედგა ამაზე. ხო და ვერ დაეტია, ფეხები ძალიან განზი აქვს და მე სპეციალურად ტელევიზორისთვის შევიძინეთ ახალი ეს სადგამი, რომელიც ძალიან ისეთი მკუდრო და საყრაო პაბლო. კარი და კეტილი და ხო და მოდი. შემო. ხო და ძალიან ლამაზია, რაღაცნაირი სიმკუდროა შემოიტანა სახლში. აშკარად აკლდა აქაურობას ტელევიზორი. ამას ქვემოთ ჩავიტანთ. ძელ სახლში. აი ესე წინ დივანი. პაბლოც უყურებს ხოლმე ტელევიზორს. და რა ვიცი, ესე მყუდროდ ვართ. ჩვენაც ჩემი სამზარეულოს კარგადები შიგნიდან, რომელიც როგორც იქნა, კარგად დავაორგანიზე. საბოლოოდ ყველაფერი შევიძინეთ უკვე, რაც გჭირდებოდა წვრილმანებით და ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინეთ და ნახეთ როგორ არის ჩაწიკწიკებული. ეს ვინ მოსულა? მოვიდა სამზარეულოს დასუფთავების დროც. გადმოფხვდა. ოკეი, ვისადილოთ. დღეს უნდა მივიშვა ჩემს მიერ გაკეთებული აჯობ სანდარი, რომელიც გუშინ მოამზადე და რომელიც აი საოცრად გემრიელი გამოვიდა. ზოგადად თავს არ ვიქებ, მაგრამ ცუდი არც ისე არ გამომდის ხოლმე, მაგრამ რაღაცა გუშინ იმდენად კარგი გამოვიდა, რომ თორნიკემას კი აღნიშნე. თორნიკეს დიდად არ უყარს აჯობ სანდარი, მაგრამ ჩემი ხათვით ჭამს ხოლმე და გუშინ ძალიან ძალიან მოეწონა. მეგონა რომ წინა კადრს ვიღებდი და თურმე არ გეძებდი. ესე გამოიყურება ჩემი აჯობ სანდალი, რა თქმა უნდა არ გავაცხელებ, იმიტომ რომ ამ სეზონზე ცივით ძალიან მიყვარს. ახლა კიტს დამჭრი და ყველთან და პურთან ერთად მივირთმე. ჩემი სადილი თორნიკი არ არის ახლა შესაძლებელი, მარტო მომიწევს მივირთვა.
ახლა კი ხილის დრო მოვიდა. აი ესე თქვია, ინ რაოდენობით მივირთმე მთელი ორთულობა. აუჩას ისეც გიჩდებოდი, მაგრამ ახლა აი ისე მინდება ხოლმე, რომ არ მაქვს სახში, რაღაცნაირად ნერვიულობ. როგორც კი მითხოვდება ახალ ახლა მყიდულობ. ძალიან მიყვარს. ცოტა კბილები მიელავს ხოლმე მე. თუ რამე ხრიკი იცით, რომ აი ეს კბილების მოკვეთა თუ რა, ასე თქვია. თავიდან ამბობთ, რომ ძალიან გთხოვთ მასწავლეთ, იმიტომ რომ უკვე ნერვებზე მოქმედებს არა და თავს ვერ ვანებებ. ეხლა არის ამას რომ მივადგები, ბოლომდე შევჭავ. ბოლო პერიოდში ვუყურებ ხოლმე ესეთ ვლოგებს, ეხლა იტალიის ვლოგს ვუყურებ. ძალიან მომშვიდებს და მახსენებს იმ დროს იტალიაში, რომ დამოგზაურობდი მაგალითად წინა ზაფხულს. ძალიან კარგი განწყობაზე მაყენებს. ვაში მზე გამოვიდა. ძალიან ოდნავ წვიმს, რაც იმას ნიშნავს, რომ მე მგონი ცისარტყელა გვექნება. გიშდები ცისარტყელაზე. რომასია ნახეთ. იმედია კაი მზე შესვლა იქნება დღეს. მოვიდა პროდუქტების დატესტვის დროც. როგორც გეკითხარით, TikTok-ისთვის უნდა გადავიღო ახლა ეს ტესტ პროდუქტების დატესტვაზე ვიდეო. ეს არის ჩემი სახე მაკიაჟით და ცოტა ხანში მაკიაჟით დაგენახებით. მე რე უნდა ჩავიცვა და თორნიკესთან ერთად უნდა წავიდე კაფეში. მეორჩი მაკიაჟის გაკეთებას ძალიან მომეწონა ეს ტეს პროდუქტები. ნუ WR-ისაც ვიცოდი რა იყო და ახალ პროდუქტებს გულისხმობ. აი ეს კრემი არის საოცარი მშრალი კანისთვის და განსაკუთრებით WR-ის ბაზად. ძალიან კარგად ამზადებს მშრალი ტონალურისთვის კანს. ძალიან მომეწონა. სუყე საკმაოდ სქელი კონსისტენცია აქვს და ცხიმიანი კონსისტენცია აქვს და მშრალი კანისაც გაქვთ ძალიან მოგეწონებათ. ხო, დღეს წავისვი 2N1 და ვფიქრობ ძალიან კარგად დაჯდა ჩემს კანზე. ნახეთ. და რა შეიძლება ტუშს, ტუში ძალიან მომეწონა, არის ჩულიბრად ამ რიხა წამწამები. ტუჩსეც ეს ტუჩსაც ხიმისვია. ნომერი 126 და მოკლედ მინ ესე გამოვიყურები. ეხლა ჩავიცვამ და შევხვდები თორნიკეს. უკვე ჩავიცვი. ძალიან მიდოდა კაბის ჩაცმა დილიდან რაღაც ისე ვიყავი განწყობილი რომ მეთქი საღამოს კაბას ჩავიცვა, მაგრამ გარეთ ცოტა ცუდი ამინდია და ისევ გადავწყვიტე ჯინსი და ბოდე. ეს ბოდი არის H&M-ისგან. ბოპერეჩე H&M-ში ვიყიდე ძალიან ბევრი კარგი რაღაცა, რაც ახლა საურსულოდ გამომადგება. და ზოგადად ძალიან მომწონს ამ გასაფხულის კოლექცია. ფასებიც ყველაზე ადეკვატური ჩემი აზრით H&M-ს აქვს. ეს შარვალი არის ზარადან, ოღონდ გამოვიწერე საბერძნეთის ზარადან, 40 ზომაა და ჯერჯერობით ქვემოთ ვიკრავ. მაგრამ ცოტა ხანში ალბათ ესეც აღარ მიქნება კარგად, მხოლოდ ნაჭრის შარფლებზე გადავალ. რამე საოცრებად მოვიცვა, იმიტომ რომ ძალიან ცივა გარეთ. ეს საყურები ცახელია, H&M-ისგან არის. ხო, ბიჭდები არ დამოვიწყდეს. და სუნამო. რა გვინდა? ეს არის ჩემი კოლექცია სუნამოების. ან კიდევ აქ ძალიან ტკბილის სურნელებია, თუმცა ეს ძალიან კაია გაზაფხულისთვის. აქ უფრო მსუბუქებია, მაგრამ ეს არ მძიმეა. ნუ შერეულად მოგს რა. რა მინდა? ეს ხო არ მაგერჩიო დღეისთვის. ეს არის ახალი კაროლინა ჰერერას ახალი. ეს მაინც მოტკბოა. მე გრილის სურნელები არ მოყვარს არც ერთ სეზონზე. მაგრამ გაზაფხულის აფხულზე შედარებით უფრო სუბუქი ვიდრე ზამთარში. ზამთარში შემიძლია მურაბა წავისვა. აი ხარ ამ მოვიცვა, თაღონჯერ არ ვიცი რა უნდა მოვიცვა.
ეს პიჯაკი შევარჩიე. არ ვიცი რამდენად მიდის ერთმანეთთან, მაგრამ ძალიან ავირია სტილში. ძირითადად ყველაფერი პატარა მოქვს და ოღონდ ჩამეტიოს, უკვე იმაზე აღარ ფიქრობ, რას რა უხდება. და ნორმალურად გამოვიყურებოდე თუ აი ხა ამ ფერებში ეს ჯინსი დიდად არ მომწონს, მაგრამ რა ვქნა. მეტი ჯინსი არ მაქვს. ესეც მთლიანი ლუკი. აა ტაქსით მივდივარ, იმიტომ რომ თორნიკე. პაბლო. ხო, მივდივარ. ა თორნიკე უკვე იქ არის, დღეს მივდივართ ახალ რესტორანში ნარნარში. პირველად ძალიან მაინტერესებს ქაურობა, ძალიან აქებენ და თქვენც დაგეთვალიერებინებთ. მოკლედ მოედით სახლში, მე უკვე მოვწესრიგდი ღამის რუტინებს ჩავიტარე და ეხლა მივდივარ დასაძინებლად. დღევანდელი ვლოგი აქ უნდა დავამთავრა, ჩემო კარგებო, მე მგონი ცოტა დიდი გამოვიდა, მაგრამ იმედია მოსაფეზრებელი არ იქნება და ცოტას გაგართობთ და გაგახარისებთ. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და გოცნით.